პრიორიტეტი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. შალვა ნათელაშვილია ჩვენი სტუდიის სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო შალვა, დღეს ფინანსთა მინისტრს უსმენდა პარლამენტი და 2017 წლის ბიუჯეტის განხილვისას საკმაოდ კრიტიკულად შეაფასა ეს მომავალი ბიუჯეტი საქართველოს ოპოზიციამ, პარლამენტის ოპოზიციამ. მწვავე შეფასებები იყო მინისტრის მხრიდანაც, იყო განცხადებები, რომელსაც ასე ვთქვათ პასუხებიც მოყვა. ასე შემდეგ, დოლარი კი ლარი 2.65-ზეა. მოკლედ, ამ ყველაფერს ვაერთიანებ და პირველი შეკითხვა ჩემი ასეთია: აკვირდებით ალბათ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს და როგორია თქვენი შეფასება? გარკვეულწილად იუბილე უნდა გადაიხადოს ამ ხელისუფლებამ, რადგან როცა ისინი მოვიდნენ იყო ლარი 1.65, ეხლა გახდა 2.65. ანუ ლარით გაიზარდა მათი ხელისუფლებაში დავანების შემდგომ ეროვნული ვალუტა და შესაბამისად მთელი კონიუნქტურა ფასებიდან დაწყებული ეკონომიკის შემდგომი სტაგნაციით აიყოლა. რაც ეხება პარლამენტში მიმდინარე სპექტაკლებს, ეს არ გახლავთ პარლამენტი, იგი ვიძინე ივანიშვილის მარიონეთა თეატრია, სადაც ყველა მონაწილეს აქვს თავისი როლი მიკუთვნებული. ნუ ზოგმა უნდა ითამაშოს ტრაგიკული როლი, ზოგმა ტრაგიკომედია, ზოგმა კომედია, ზოგმა მდუმარე, ასე ვთქვათ, კუნძის როლი და ასე შემდეგ. ამდენად მთავარი ამოცანა მათი არის, რომ დარტყმა არ გადავიდეს ივანიშვილზე. დანარჩენი ყველაზე შეიძლება დარტყმა. ხუმსიშვილია, კვირიკაშვილია, მინისტრებია თუ ვინც არიან, ნებისმიერის ხელშეუხებლობა არის, ასე ვთქვათ, თავისუფალი, გარდა რეჟიმის მეთაურის, გარდა მთავარი დამნაშავის, რომელიც ზის ახლა თავის კარმიდამოში, მიწერ 64-ში, რომელიც მოიწყო მან აქაც და დასავლეთ საქართველოში და დაკავებული იმით, რომ ღამღამობით თუ მოსაღამოვებულზე დაიარება ეზო და თუ მოეწონა ბაობაბის ხე, მაგნოლია ან სხვა რაიმე ფლორის საოცარი ეგზემპლარი, მას უგულმობლად მოთხრის, მილიონებს დახარჯავს მისი ზღვით თუ ხმელეთით გადატანაში და ამით დაიკმაყოფილებს ეს პათოლოგიურ მანიაკალურ ინტერესებს, რომელიც გარკვეული ჰობი გახდა მისთვის, თორემ რეალური ინტერესი ამ ბატონისათვის არის შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება საქართველო, ანუ მისი ბიზნეს კონცერნი. რაც შეიძლება მეტი ფული გააკეთოს, რაც შეიძლება მეტი მილიარდები დაამატოს თავის მილიარდებს, ამისათვის არაფერი ბიუჯეტში აღარ შემოდის. ოქროსაბადოდან დაწყებული სატვირთო უზარმაზარი გადაზიდვები დამთავრებული, რომელსაც მილიარდები უნდა შემოქონდეს მთლიანად ქვეყნის ბიუჯეტში და ის უნდა მიედინებოდეს და განეფინებოდეს ყველა ოჯახში და ყველა პიროვნებასთან, ეს ყველაფერი განეფინება ივანიშვილისა და მისი დანაშაულებრივი ჯგუფის საბანკო ანგარიშებზე. და დღეს გამეცინა, როცა ის ბატონი ქუმსიშვილი 35 ბინის ავტორი, ადრესს თქვი, ავტორი კი არა, მფლობელი, ადრესს თქვი ჯერ მარტო როგორ ამ კომუნალურ გადასახადების საკითხს როგორ აწესრიგებს, თუმცა რომ არ გადაიხადონ, მათთვის პრობლემა არ არის. როდესაც აცხადებდა ესეთი რომანტიკულ მომტირალე ხმით, რომ თურმე კინაღამ ჩაკოცნა ის ქალბატონი, რომელმაც სვანეთში ბუგუჯა ამოიღო ხურდის ჯიბიდან, მას ალბათ მეორე ჯიბეში ედო რამდენიმე მილიონიანი შვეიცარიის ბანკის ერთი ბარათი, ისევე როგორც მის უფროს ერთ ბარათზე დავანებული აქვს მილიარდები, 1 მილიარდი, 2 მილიარდი, 3, 10, 15, ზოგი თავის სახელზე, ზოგი ბერას სახელზე, ზოგი უტას სახელზე, ზოგი უჩა მამაცაშვილის სახელზე და შემოგვაიცის კიდევ ის სახელზე. ხოლო გუშინ აქ ხშირად შენიშვნასაც მაძლევენ და გარკვეული რეზონი არის ამ შენიშვნაში, რომ ამ ელიტას და ნუ ახლობლები ამ ელიტას დაანებენ თავი. ახლა ახლა აგენდა გიწყებენ ლანძღვას და აღარ შეგვიძლია ამდენი სატანა, მაგრამ ახლა აქ ბრძანდებოდა ერთ-ერთი ქალბატონი მსახიობი, რომელმაც თქვა, რომ არავითარი გაჭირვება არ არის. რესტორნების ქალბატონების მსახიობი ახლა აქ ვინც ყავდათ გუშინ? გუშინდელ გადაცემაზე ამბობთ. გუშინდელ, კი. ქალბატონ გურანდა გაბონიაზე. ხო, რა მნიშვნელობა აქვს? მისი ამ ქარის წევრები ასე ფიქრობენ, რომ გაჭირვება არ არის, რესტორნები სავსეა, მანქანები დადიან, შესაბამისად მათ ოჯახში არის ხვავი და ბარაქა. იმიტომ რომ აქ სია მოგიტანეთ თქვენ, როცა მოვლენ აქ კითხეთ, რომ აი ამ სიიდან ხო იღებთ თქვენ ფულს? ეს არის სია,
აი თვითონ ხალბატონს 4000 ლარს აძლევს თვეში ბიძინევანიშვილი, ასევე სხვა ეგრესოდებული ელიტა აგრე ჩამოწერილი აქ მცირე ნაწილი ამ სის სულ 4000 კაცი ოფიციალურად. აი ეს ვინც ქმნის ამინს თქვა ტელევიზიებში, ჟურნალისტიკაში, სამეცნიერო წრეებში, ვისაც შეუძლია გამოვიდეს თქვა დააჯეროს ერთი სოფელი, ან ქალაქის ერთი უბანი, ან რაღაცა პროფესიული წრე იმაში რომ ივანიშვილი განმეორებელია, რომ ის ღმერთმა გამოგვიგზავნა, რომ ისი ყოფნა არის საქართველოს გადარჩენა, მისი არ ყოფნა ჩვენი დასასრულე. აი ეს კატეგორია მობილიზებულია სწორედ როგორც ცეკას იდეოლოგიური განყოფილება, ოღონდ იქ იყო იდეა, მარქსიზმი, ლენინიზმი, რაღაც ისჯეროდათ კიდე ალბათ ბევრს დარწმუნებული ვარ, აქ არის შიშველი დოლარის იდეა, აგერ არის სია. აი რაში შედიან საქართველოს? შეგიძლიათ რამდენიმე ადამიანი დაგვისახელოთ? აგერ იწყება ახლა ეს სია ძალიან საერთოდ ზოგი უცნობია, არჩვაძე ნათი არ ვიცი ვინ არის, 8223 ღაღანიძე ჯემალი 6000 კახიანი ნუცა 5000 გაბრიაძე რევაზი 5000 თათეიშვილი გრიგოლი 5000 ღარიბაშვილი ირაკლი 5000 ეს ეტყობა აძლევდა სანამ პრემიერი გახდებოდა თორე მე ეხლა აღარ შენგელა ელდარი 5000 ზოგი გარდაცვლილი აღარ მკითხულობ ახლა ერთი გარდავალია თუ ძველი სია საიდან ჩაგივარდოთ ეს სია? ხო ეს ნუ გარკვეულ წილად ექსკლუზივის წესით გინდა რომ გადმოგცეთ. თვითონ ეს ქალბატონი აგერ 4000 უწერია აქ ოჯახს ქალბატონ გურანდას? დიახ დიახ დიახ, მაგრამ ეხლა როდესაც აი ესეთი სიტყვებით გამოვიდა იტყვის რომ გაჭირვება არ არის და ბატონო ეხლა მაინც და მაინც გოჩნუ შეჭამთ, აუცილებლად გოჭის ყიდვა ხო? იმიტომ რომ მაგას სახში აქვს ბაქოს შავი ხიზილალა გამოგულებელად იმ ივანიშვილის ფულები და წითელი ხიზილალა ვლადივასტოკის შესაბამისად გოჭი მისთვის მავნებელი. თუმცა მე ვიყავი ქალბატონი გურანდა სახში და ვერ გეტყვით რომ ის ძალიან დიდ როლად ცხოვრობს. ნუ ეხლა იმედი არ გამოგიჩენდა ეხლა ეგეთ ზურფას დელიკატესებს, იმიტომ რომ ჟურნალისტი ხართ და ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში ეს არის ცინიზმი, როდესაც ხალხი აი ამ დღეშია ჩავარდნილი და ხალხის ინტელექტუალური ელიტა, ვისაც ეკისრება სულიერი წინამძღოლობა ადამიანებზე თავის ერზე, ვისაც პასუხისგებლობა აქვს, ასე გადაეფარა კრიმინალ ივანიშვილს. მე ივანიშვილთან კონტექსტში ვამბობ აი ამას, აგერსია შემიძლია გადმოგცეთ, რასაც მოგახსენებთ, თორე არა იმის გამო რომ თქვათ ეს კონკრეტული მსახიობისან ვიღაცა ცნობილი მოღვაწეს რამემ შოუს, მე უბრალოდ ის მეცოდება რომ ეშმაგმა იყიდა. ეშმაგმა იყიდა და პრაქტიკულად ახლა მოგახსენებათ 8 ოქტომბერს რაც მოხდა? ეს ახლა იურიდიულ პოლიტიკურად იყო სახელმწიფო გადატრიალება. გადატრიალება აუცილებელი არის, ავტომატით გააკეთოს კონკრეტულმა პიროვნებამ, შეიძლება დოლარით გააკეთო. და რაც მოხდა, და ჩვენ ახლა ეშმაკთან გარიგების საფასურს ვიღებთ. და ლარის ინფლაცია და ეს აგონია, ლარის აგონია, ეს არის ფაქტურად გასაცდელი, ეს აღარც კრიზისია, აღარც თქვათ რეცესია, არც თქვათ რაღაც ეკონომიკური კატეგორიული გამოსახატავი მდგომარეობა. ჩვენ ვიღებთ იმ შედეგს, რაც მივიღეთ. ვინც მივიდა და ხმა მისცა ივანიშვილის პარტიას უანგაროდ, ისინიც იჯებიან აი ამ ლარის მდგომარეობით, ეკონომიკის კატასტროფით. ისინი ვინც აიღეს ფული, თქვა 300 ლარი, 300 იყოს და ასე ვთქვა საშუალო რაოდენობა ქთამის, ხო? აიღეს და ამ ფულით მისცეს ხმა? ჩვენ ხო ვეუბნებოდით, რომ იმ 300 ლარის მაგივრად მეგობრებო, ძალიან მალე საქართველოს მინიმუმ 3000 ლარს იგივე ეროვნული ვალუტის კურსის გაუფასურებით. ეს მოხდა წინაზე, მაგალითი ქონდა ჩვენ, როდესაც ამოიღეს ეს სავალუტო განსხვავება, ასე ვთქვა კურსის დავარდნიდან კურსის გამყარებამდე შუალედში რჩება რამდენიმე მილიარდი. და ამ თანხის გამკარგავი არის ბიძინა ივანიშვილი და მერე მისი ამფსონი ბანკირები, რომლებიც აი ანუ თქვენი აზრით ვის აწყობს ლარის ბიძინა ივანიშვილის მანიპულაცია? ეს არის ფაქტორების ბრალი არ არის, რასაც ხელისუფლება არა, ეს არის ყველაფერი დემაგოგია, ასე ვთქვათ სრულიად დანაშაულებრივი არგუმენტაცია, რომ აი რუსეთში და თურქეთში წავიდა ვთქვათ მათი ვალუტების ინფლაცია, კურსის ვარდნა და აბა ახლა ჩვენ როგორ გადავრჩებოდ ისე? ეს არის ძალიან დიდყული. რუსეთის რუბლმა გადაიტანა უზარმაზარი სანქციები დასავლეთიდან, რეცესია გადაიტანა და დღეს უკვე თითქმის ერთი თვეა დაიწყო გაძლიერება არ მარტო რუბლმა, არამედ თურქულმა ლირამაც, რადგან ამ ორმა ქვეყანამ განაცხადეს მიზანი, რომ ურთიერთ ანგარიშს სწორება მოახდინონ არა დოლარით, არამედ თავიანთი ეროვნული ვალუტებით. და იმ წუთს დაიწყო მათი ვალუტების გამყარება. ეხლა დოლარის გამყარებას აპრალებენ, იქამდე მიდის ამათი დაყვედობა. გამყარება, ლარიზაცია და დოლარიზაციაზე უარის თქმა, ეს არის პრემიერის ერთ-ერთი ინიციატივა.
არავითარი ეს ინიციატივა არ შეიძლება იქნას განხილული სერიოზულად, ჯერ ეგეთი დოლარი არაფერ შუაში არ არის ლართან პირიქით. ლარი ფაქტობრივად მიბმულია დოლარზე. Და დოლარი როცა მყარდება, როგორ შეიძლება მასზე მიბმული ლარი დასუსტდეს და გაიაფდეს და გაუფასურდეს. ეს არალოგიკურია. ფარობის ახალი პოლიტიკა ვერ შეცვლის იმას, რომ ლარი ასე არ არის. რა თქმა უნდა, ვერაფერს ვერ შეცვლის, რადგანაც ივანიშვილის მიზანია ამოიღოს არჩევნებში დახარჯული 1 მილიარდამდე ლარი უკან. თქვენი აზრით 1 მილიარდი ლარი დაუჯდა არჩევნების გაღალბება და მოგება. 1 მილიარდი ლარი დაუჯდა, რომ ლეიბორისტული პარტიის ხმა საქართველოს პარლამენტში არ გაჟღერებულიყო და სამაგეროდ გაჟღერებულიყო მასთან შეკრული ნაციონალური მოძრაობის და კიდევ ერთი უშიშროების პოლიტიკური პარტიის აზრი. ჩვენ სიტყვებს იმეორებენ ყველას მიმართ, მაგრამ არ ეხებიან ბიძინა ივანიშვილს. ბიზნესმენიშვილი აკრძალული თემა უკვე მათთვის. ეს 1 მილიარდი ლარი 1 მილიარდი ლარი რაც დახარჯა ბიზნესმენიშვილმა, ეხლა აღნიშნული საბანკო მანიპულაციებით იქნება უკან ამოღებული ჩვენი ჯიბეებიდან და სანამ არ ამოიღებს ბოლო კაპიტამდე, ის არ მოგოშვება და ლარის კურსი არ გასურდება, რაც არ უნდა გენერალური იდეა წამოაყენოს ბატონმა კურიკაშვილმა. ერთადერთი გამოსავალი რას ნიშნავს? ანუ გაუარესდება, ვთქვა, სამამდე ავა, უფრო აიყვანენ ძალიან მაღლა, სამამდე აიყვანენ და მერე დაიწყებენ გასტაბილურობა. ოღონდ რა თქმა უნდა არა იმ დონეზე რა დონეზეც იყო და განსხვავებას მათ შორის ეს დალექილი იქნება მილიარდები. მოხსნიან უცბად და ძალიან იოლია ნებისმიერი ვალუტის გაუფასურება, თუ მითუმეტეს მას არ უდგას ძლიერი ეკონომიკა და არ არის ასე ვთქვათ სავალუტო რესურსების შემომავალი გზები გახსნილი. ჩვენი ეკონომიკა აი ამ რეჟიმის მოსვლამდე იყო ისეთივე როგორიც დღეს არის. ანუ რა ქარხნებიც მუშაობდა მაშინ, ეხლა იმდენი მუშაობს? რა შრომითი და სავალუტო რესურსები და ბაზარი იყო, ეხლა იგივეა ზუსტად? ცოტა დააკლდა, მაგრამ არაფერი, არანაირი პროგრესი არ ყოფილა, არანაირი 150 ქარხანა ფაბრიკა არამუშავებული და არამოსულებული, არანაირი ინვესტიცია ივანიშვილს არ ჩაუდგა 1 მილიარდის ოდენობით სოფლის მეურნეობაში, არანაირი საბანკო რეფორმა არ წასულა, რომ დაწმულიყო საბანკო კრედიტი და ამით განვითარებულიყო საშუალო სრული ბიზნესი და მე ამ ბიზნესს გადაიხადა ბიუჯეტში და ეს ყოფილიყო შემოსავალი. იგივე აბსოლუტურად. შესაბამისად, არც ლარის კურსის დავარდნა არ შეიძლება და მომხდარიყო. როცა არაფერი არ ხდება, მას არაფერი შედეგი არ მოხდება. ინვესტიციები აღარ შემოედინება და ეს არის მიზეზიო თვითონ ქართული ოცნების წელი. ინვესტიციები რატო შემოა? ინვესტიციები არ შემოა, როდესაც თვითონ ადგილობრივი ქვეყნის მართველი მილიარდერი არსდებს ინვესტიციას თავის ქვეყანაში და ზდებს ამ ინვესტიციებს Google-ში, ზდებს ამ ინვესტიციას Turkish Airlines-ში, ზდებს ინვესტიციას Gazprom-ში, Daimler Chrysler-ში და ყველა უცხოურ კომპანიაში, ზდებს ინვესტიციებს ბიტკოინებში, რომლის ერთ-ერთი საწარმო მოაწყო გლანში და ელექტროენერგიას 11 თეთრად იღებს და ჩვენზე ყიდის 21 თეთრად და კიდევ აპირებს ახლა ამ თანხის გაზდას ბუნებრივი ახლა ლარის კურსი ასეთი ჩავარდნა უცებლად გააძვირებს არ მარტო პროდუქციას სამლებს არამედ ელექტროენერგიას გაზ და წყალს და კომუნალურ გადასახადებს. ეს ინფორმაცია სამსახურმა მოიკითხა სემექსში და თქვენს რომ არ იგეგმება ანუ ტარიფების ზრდა. როდესაც ქართული ოცნება მოდიოდა ხელისუფლებაში გამოგვიცხადა რომ იგეგმება ტარიფების განახევრება და 21 თეთრამდე გაგუზარდეს ელექტროენერგიის ტარიფი. ესენი როცა აცხადებენ ერთს, აკეთებენ აუცილებლად მეორეს. შესაბამისად, ერთადერთი გზა, რამაც შეიძლება შეაჩეროს ეს პროცესი და დაასტაბილიზოს ლარი და გარკვეულწილად გაყინოს მდგომარეობა ისე რომ კიდევ არ გადავარდეთ თუ არსებობს კიდევ უარესი უსკრული, აი იმ მიმართულებით, ეს არის გადარჩენის ფონდის შექმნა. გადარჩენის ფონდში უნდა შეიტანონ თავიანთი სიმდიდრის 10% ყველა მილიარდერ მილიონერმა, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე ბობოქრობს, ჩვენით კეთდება, ჩვენით მდიდრდება ეს წლები, არაფერს აქ არ იხდის, ანგარიშები აქვს უცხოეთში, სავალუტო რესურსები გააქვს საზღვარგარეთ, შვეიცარიის და პანამის ბანკებში, აი ეს კატეგორია გადაიხდის 10% თავიანთი ქონებისას გადარჩენის ფონდში და ლარი არის გამყარებული და ყველანაირი სოციალური საფრთხე თავიდან აცილებული დაძვირების შათვლით. აი ამ მოდელის გარდა დღეს არანაირი სხვა ღონისძიება, 5 პუნქტიანი გეგმა, 10 პუნქტიანი გეგმა, იქ სამინისტროების თანამშრომლების დათხოვნა რას ისულელია? ისინი მუშაობენ და ხელფასს იღებენ და იმათი დათხოვნით კიდე უმუშევართა ბაზა გაიზრდება. ანუ სოციალურად ადამიანი მიემატება უმუშევართა ბაზას. ეს არანაირი გამოსავალი არ არის. ეს არანაირი ლარს არ გამყარებს. ნუ ლარის გამყარებაზე გარკვეულწილად იმოქმედებს ის, რომ პარლამენტის წევრებს, რომლებზეც იხარჯება თვითეულზე თვეში 10000, გაუნახეთ ეს, გაუნახევრდეს ეს თანხა პარლამენტის წევრებს, მინისტრებს
ეს გაბერილი პრემიერული დანამატები, ეს გაბერილი ზღაპრული ხელფასები მარეგულირებელ კომისიების წევრებს 30000-ები აქვს ხელფასი. ეხლა საგანელიძეს 30000-ი აქვს ხელფასი. რის თავმჯდომარეა თანაპარტნიორთა ფონდის თუ რაღაცის, ხო? იმ აბაშიძეს იმ ერთი ძმა კარასინთან საქართველოს ხიდის. მეორე ძმა ესა კავშირგაბმულობის მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარეა და 25000 ლარი აქვს ხელფასი. ფეხბურთის ფედერაციის თავმჯდომარეს 120000 ლარი აქვს ხელფასი. ზედარ გოლს არ ეხება თქვენი აზრით ეს ოპტიმიზაცია? ოპტიმიზაცია საწყალ ჩინოვნიკებს გაყრიან, რომლებიც პროფესიონალები არიან, თავდახრილი მუშაობენ. თუმცა მათზეც ასე ვთქვათ, მათაც ცოდვა მოუწია, რაც ჩაიდინეს არჩევნების დროს. არ მარტო გაკანდნენ და ხმამისცეს ქართულ ოცნებას. მიუხედავად ამისა, მე ვიცავ და დავიცავ მათ ყოველთვის, იმიტომ რომ ეს არის ის ფონდი, რომლის გარშემოც ქართული სახელმწიფო ვერ იასებს. მათ იციან მუშაობა. აბა დანარჩენებმა მათმა მინისტრებმა იციან ლაპარაკი და პულის კეთება, ხო? და ისინი ასევე გაუშვეს თავიანთ სოფლებში, ყოველას ხო გვაქვს ჩვენ წარმოშობის სოფელი, აბა ისე არც ერთი არ ვარ მართალია ზოგს გონი აქ თბილისში, რომ გორგასალის ხოხობთან ერთად დაიბადა, მაგრამ ეს ასე არ არის. სრულად განახლებული და რეგიონებიდან ჩამოსული საქართველოს ნაკრები ვართ, ხო თბილისში? შესაბამისად, ყველა გაუშვეს თავისი წარმოშობის სოფლებში. არჩევნების დღეს და დაავალეს რომ სოფელში თუ წავაგებთ, გაგანთავისუფლებთ. აი მეგობრებო, მაინც განთავისუფლებენ, ხო ხედავთ? ამიტომ არასოდეს არ უნდა იქცე მონად და არასოდეს არ უნდა ეძებო მონათმფლობელი. აი ამიტომ არის ნათქვამი, რომ ამიტომ არის ნათქვამი, მაბატე გიორგი დავამთავრებ, რომ მონა თავისუფლებაშიც მონა და თავისუფალი ადამიანი მონობაშიც თავისუფალია. ჩვენ უნდა თავისუფლები ვიყო ჩინაგანად ორგანულად, ეს ადამიანები მონობის მსხვერპლები გახდნენ, ვისაც უშვებენ სამსახურიდან. არ ფიქრობთ რომ შესაძლოა ნეპოტიზმის მსხვერპლები გახდნენ, იგივე პოლიტიკური ნიშნით გაუშვან, თქვათ ამაზე ხშირად საუბრობენ? ანუ დაიცავთ თუ არა მათ უფრო? აუცილებლად დავისვათ, რაზეა საუბარი? მე უკვე ვთქვი რომ ეს ხალხი არის მოსოფერებელი, შესანარჩუნებელი, მათი კვალიფიკაციის ამაღლებაზე უნდა ზრუნავდეს სახელმწიფო და არა იმაზე რომ ისინი შეუერთდნენ უმუშევართ არმიას და ავიდნენ აგრიცხვაზე სოციალურ დაუცველთა ბაზაში. ეგ გვინდა ახლა ჩვენ კადრების ოპტიმიზაციის საკითხი წლობით გრძელდება ჩვენზე ძლიერ სახელმწიფოებში, ჩვენზე განვითარებულ სისტემებში წლობით გრძელდება და კიდევ ვერ წყდება ისე ოპტიმალურად როგორც ამას მოითხოვს დროის და ეპოქის საჭიროებანი. შესაბამისად ასე ელვისებურად ოპტიმიზაცია და ხალხის გაყრა სამინისტროებიდან, უწყებებიდან, დაწესებულებებიდან ვერანაირ ლარს ვერ გაამყარებს, პირიქით გააძლიერებს სოციალურ კრიზისს და ძალიან მალე ეს 30000 40000 კაცი რამდენსაც უპირებენ გაშვებას, ამის ნახევარი დადგება რუსთაველზე. ესაც უნდა გაითვალისწინოს ხელისუფლებამ. დღეს ერთი ზის მარტო კანცელარიის სისტემი გვიყვანს, აკაკი ზოიძემ გააკეთა ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს განცხადება დღეს სწორედ ახალ ბიუჯეტზე 2017 წლის და ასე აფასებენ ქართულ ოცნებაში ახალ ბიუჯეტს. მათ ძალიან დიდი იმედი აქვთ რომ ეს ბიუჯეტი მე არ ვიცი როდის გახდა ეს ზოიძე ჩვენი მწყემსი რო საძერთან მიგვიყვანოს და ეს გზა იპოვოს, შემთხვევის გაუგებარია. ეს არის გზა არსაით, ეს არის გზა ქაოსის, ქვეყნის დაქცევის, ეკონომიკის ნგრევის, სოციალური სიღატაკის, ადამიანებისგან საქართველოს დასლის. აბა ეხლა ვინ გაჩერდება ქვეყანაში, ვისაც შეიძლება ყველა გაიქცევა აქედან ვიზი თუ უვიზოთ. და ალბათ უხარიათ კიდევაც ეხლა ევროკავშირი გვაძლევს უვიზო რეჟიმს, რომ მოიცილებენ ზედმეტ პრობლემას, გავხშვებენ ხალხს კიდევ საზღვარგარეთ იქ ვიღაცების მოვლელებად და მე ეს ხალხი იმ თავისი გაუბედურებული 24-საათიანი შრომის შედეგებს ვალუტის სახით გადმორიცხავს აქ. რათა შევისუს ამათი ბიუჯეტი და მე ისევ ამათ იყიდონ მაგნოლიები, ჯიპები, პერსონალური თვითმფრინავები, პერსონალური ვეტფრენები. ეხლა ამ ზაფხულს საარჩევნო კამპანია ხო თანასწორი უნდა იყოს, არა? და როგორც კი გამოიყენებს მართველი ძალა სახელმწიფო რესურსს, იმ პარტიის მოხსნა შეიძლება არჩევნებიდან კანონის თანახმად. ძლივშავაქცია იმაზე, რა ქვია, ბეშუმში, შუამთობაზე ეს მაღალი ადგილია ძალიან აჭარაში მოგესწენებათ. ნუ გზა საშინელი, რა თქმა უნდა, გოდერძის უღელტეხილი, ეს არის კატასტროფე, ეს რომ იყოს ნორმალურად შერემონტებული და შეკეთებული გზა, ჯერ ეკონომიკის და ტურიზმის განვითარებას შეუწყობდა უაღრესად ხელს, მე ადამიანების გადაადგილებას. ნუ ძლივს შავედით ერთ სიტყვით იმ ჩვენი მანქანი და დავინახე რა ჩავაფრენილია უკვე პრემიერ-მინისტრი, იმით რა ქვია, ძალიან კომფორტული იმით რა ქვია, დუშ კაბინიანი იმით ვეტფრენით წამოსკუპებულია და მე რა იქ მინდოდა ჩასვლა თუშეთში, ცუდი ამინდი დაემთხვა, ვერ წავედით უკვე, ის იქ ძალიან რთული სასასვლელია. ასევე ვეტფრენიც
ჩაბძანდა პრემიერ-მინისტრი და კიდევ ამის შემდეგ ლაპარაკობენ, რომ არჩევნები იყო თანასწორი, თავისუფალი, დემოკრატიული და ხალხმა თავისი ნება გამოხატა. ნუ რას ესურვებია, არჩევნები იყო დანაშაული არამარტო ქართველი ხალხის, არამედ კაცობრიობის წინააღმდეგ. მთელი დემოკრატია გაილანძღა, მთელი დემოკრატიული სისტემა გაილანძღა და ყველა ეს ღირებულება, ასე ვთქვათ, გაიგეს ფეხქვეშ, რისთვისაც ქართული ფენომენი და ქართული გენი იბრძოდა ათასწლეულების მანძილზე. ეს ბრძოლა იყო რა, ქრისტიანული ცივილიზაციის, ეს ბრძოლა იყო ჰუმანიზმის, ეს ბრძოლა იყო დემოკრატიის, პირდაპირ ვიტყოდი, იმიტომ რომ მე 12 საუკუნეში ქონდა ჩვენ კიდევ პარლამენტი, როცა დიდ ბრიტანეთში ეგეთი რამე აზრადაც არ მოუსვა, 100 წლის შემდეგ გაიხსნა იგი ლორდთა პალატა და მანამდე თამარ მეფესთან გაიხსნა პარლამენტი, მართალია წოდებრივი, მაგრამ აი კანონების ვიზირება და რატიფიცირება მიდიოდა იქ. შესაბამისად, აი ყველაფერი იქნა ფეხქვეშ გათელილი, ერთი პატარა ავადმყოფი სულიერად ხედულობაში მაქვს კაცის ივანიშვილის გამო, რომელიც საჭირო დროს ახლა მინდა ერთის შეკითხვა დაგეს. ჩვენ როდესაც ასეთ განცხადებებს აკეთებს, მაგალითად ახალი ინიციატივა, ცილის წამება და შეურაცხყოფა დასჯადი ხდება. ამას პირდაპირ ჩემთვის აკეთებენ, პირდაპირ გეტყვით, ამას პირდაპირ ჩემთვის აკეთებენ. მე ძალიან წინს რომ მისი ავტორი გახლავთ, ჩემი ლექტორი, ჩემი ლექტორი კრიმინალისტიკას გვასწავლიდა და ახლა მას და მე არ წინავდა როგორც მეცნიერი, მაგრამ პიროვნება დადებითი იყო. შოთა ფაფიაშვილი მაგას დააწერინეს, ეს არის პირდაპირ ბიძინე ველიშვილის შეკვეთა, ამ ფაფიაშვილის ქალბატონი ტონი არის საკონსტიტუციო სასამართლოს წევრი, რომელიც ასევე ბიძინას, დიახ, შვილი ქალბატონი, რომელიც ასევე ბიძინას დავალებების შემსრულებელია, ნუ მამაშვილი ჩადგნენ ახლა ბატონის სამსახურში, მონახეს ახალი ბატონი, აი ამას ვამბობდი, რომ მონა ყოველთვის იპოვის მონათლობას. ანუ თქვენ ელოდებით, რომ შესაძლოა გიჩივლონ, თქვა ცილის წამება. რა თქმა უნდა, ამას ძირითადად იღებს ივანიშვილი ჩემს წინააღმდეგ, ვინაიდან ახლა მაგას გონია, რომ ვერ დაუმტკიცებ ოფშორებში რამდენი გადამავლი კომპანია აქვს, მას გონია, რომ ვერ დაუმტკიცებ იმ ოქროს მოძრაობის მარშრუტს, რომლითაც ის მოქმედებს, ასე ვთქვათ, საღდრიცის საბადოში ყაჩაღურად მოპოვებული აი ამ მადნის გატანის დრო საზოგადოებით. ჩვენ ახლა მტკიცებულებები გვაქვს, არასოდეს მე მტკიცებისა და ფაქტების გარეშე არაფერს არ ვლაპარაკობ. ნახევრად მტკიცებულებას რომ მოიპოვოთ, მაინც არაფერს არ ვიტყვი, იმიტომ რომ პირველ რიგში იურისტი ვარ და ვიცი, რომ ელემენტარულად ახლა პასუხისგებაში არ მიქცემენ სისხლის და ეს არ არის, ეს საჯელი შეუძლია გიჩვილო სასამართლოში სამოქალაქო წესი და ბუდიში მოგახდებინონ და რენომე გაგიფუჭდება ბოლოს და ბოლოს, რომ ინიციატივა ითვალისწინებს ორ წლამდე თავისუფლების აღკვეთას. ხო, 20000 ლარამდე ჯარი, აი ასე იწებენ უკვე 40000 იწებენ დიქტატორები თავიანთ საქმიანობას. ანუ კრიტიკული აზრის მოსმენა გახდება პრობლემა. კრიტიკული აზრის მოსმენა გახდება პრობლემა და ძირითადად ეს კანონი მიმართულია ჩემს წინააღმდეგ და ლეიბორისტული პარტიის წინააღმდეგ, რადგან ვიმეორებ, ყველა სხვა დანარჩენი პარტია, აი როგორც ცეცხლი, ეგრე ერდება ბიძინე ვენიშვილს, იმიტომ რომ პარლამენტში შეშვების აუცილებელი პირობა იყო დარტყმების აქცენტირება არა ბიძინაზე, არამედ კვირიკაშვილზე, მარგველაშვილზე, ვისაც გინდა, ვინც გნებავთ, იმას უთხრით, უთხრა, ოღონდ მე აი ამ ველიდან მომხსენით და მე არ მახსენო და შესაბამისად ნაცმოძრაობის ის ჯგუფი, რომელიც ბიძინასთან იჯდა დღედაღამე და როდესაც ივანიშვილი ამთავრებდა მათთან შეხვედრას, მერე გამოდიოდა და აცხადებდა, რომ ნათელაშვილია შეკრული ნაცმოძრაობასთან, ნათელაშვილი ფინანსდება ნაცმოძრაობისგან და ამ დროს ხელი ქონდა ჩამორთმული ბოკერიასთვის იმ წინა საათებში და გაყოფილი ჰქონდათ მანდატები და ყველაფერი. ეს დაახლოებით რას მაგუნებს, ის შედარება უხეშია, მე მაპატიეთ, მაგრამ ახლა შედარებების გარეშეც ვერც გავალთ ეულას. მოსკოვში რო ჩადიოდნენ პუტჩისტები გადატრიალებამდე შევარდნაძესთან, აი ვინც მე გადატრიალებას ედგა სათავეში, იქიდან დაბრუნებისთანავე გამოდიოდნენ მიტინგზე და აცხადებდნენ რას, რომ გამსახურდია, შეკრულია შევარდნაძესთან ხალხო და გეშინოდეთ გამსახურდიასი. ამ დროს თვითონ გუშინ იჯდა შევარდნაძის ოფისში, იქ რო გახსნა მოსკოვში მინისტრობის შემდეგ. ამ შემთხვევაში, ანუ პარალელურად. ამ შემთხვევაში, აი მაშინ ვინც გამოახდინა გადატრიალება, ეს კატეგორია, ნუ მე მახსოვს ერთ-ერთი სოციალის აღარ არის ახლა, ამიტომ გასვლა და ვასახელებ. გახსოვს, რომ ჩავდიოდითო იქო შევარდნაძესთანო და როგორ გეუბნებოდაო, რომ ახლა მე რო ჩამოვალო, მარტო გერმანია მოგცემსო 7 მილიარდ მარკასო, გვაჩუქებსო. აგერო ბუში შემピრდაო, мама ბუშია საუბარი, 10 მილიონ მილიარდ დოლარსო, აშენდება ქვეყანა, აყავდება ქვეყანა. გახსოვს როგორ უნდა როგორ მოგვატყუა? აბა ბიჭო, როგორ მოგეთო შემოგეთყა ფრთავში? არა და ესენი სწორედ რომ ჩამოდიოდნენ აგნოზის გაკეთებაში. რომ ჩამოდიოდნენ აცხადებდნენ რომ აი გამსახურდია შეკრულილში. ახალი წელია სულ რამდენიმე კვირაში თუ ორ კვირაში. ძალიან საინტერესოა ამ ძიმე სოციალურ მდგომარეობას კიდევ უფრო ემუქრება დამძიმება თუ
მართლაც არის რაიმე გამოსავალი, თქვენი აზრით, როგორც არასაპარლამენტო. გამოსავალი არის ერთადერთი გადარჩენის ფონდის შექმნა, სადაც 100 ოჯახი, მილიონერი ოჯახი, საქართველოს მაცხოვრებელი შეიტანს 10% თავისი ქონებისა. ეს მომენტალურად ახალწლამდე გამოასწორებს ლარის კატასტროფულ ვარდნას. Gaçeris pasebis zrdas, ara biudzhetshe ara. Gadarchenis fondi, gadarchenis fondi da mere am fondi da injektsia tsava biudzhetzets, tsava konkretul programebzets, tsava konkretul pirovnebaze, tsava konkretul ojakhze, anu mokhmedebis areli am fond zan didi aqs da es arari chemi gamogoneba, amit artsebobs Israeli dgemde. Israelishi mogexsenebot ro qela didari ebraeli is tskhovrobs. Am ქვეყნის ტერიტორიაზე თუ ცხოვრობს ახალ ზელანდიაში ამის მიუხედავად 10% თავის შემოსავლისას რიცხავს. Ეს ძველ იუდეველურ ტრადიციებზეც არის აღმოცენებული, მაგრამ ეს ფაქტიურად არის სავალდებულო ნორმა ამ ქვეყანაში. Და ეს პატარა ქვეყანა, ნიჭიერი ხალხი დასახლებული ქვეყანა 70 წელია უძლებს ისლამური 900 მილიონიანი გარემოცვის მტრულ აგრესიულ ომში გადაზრდილ პოლიტიკას აი იმით, რომ ახერხებს რესურსების სწორად განაწილებას და რაც თავარია მათ მდიდარ ფენას აქვს პატრიოტიზმის გრძნობა და კი არ ეზიდება ქვეყნიდან გარეთ ვალუტას არ მინდა ვალუტა შემოაქვს შიგნით და ატრიალებს ქვეყნის ეკონომიკაში ეხლა ოლანდმა ეს უფრო მკაცრი წესით გააკეთა და დაწესა სიმდიდრის გადასახადი და მოგების გადასახადი 75% პირდაპირ მიდის ბიუჯეტში მათ შორის ბატონი ბიძინა ივანიშვილის მოგების თანხაც ასეულობით მილიონი საფრანგეთის ბიუჯეტში მიდის. იმიტომ რომ ეს არის საფრანგეთის მოქალაქე. ფულს აკეთებს საფრანგეთში ხდის თანხას, ხო? ეხლა ანგლოსაქსურ ქვეყნებში, რომლებიც ცნობილია იმით, რომ დაუწერელი სამართლის სახელმწიფოებია, იქ სასამართლო პრეცედენტებია და ადათები და ტრადიციები, იქ უკვე 10% მოგებისა სავალდებულოა რომ დაიხარჯოს ქველმოქმედებაში. დიდრებს ეხება ეს ამბავი. Და ეხლა ვინც ამას დაარღვევს და ამას არ დახარჯავს, ხო? მე რა უკვე იწყება იქ შემოწმებები, იქ ფინანსური, იქ საგადასახადო, იქ სხვა 1000 საკანონმდებლო ნორმების მიღება ხდება, გადასახადს უზდიან თუ მაგალითად შექმნა სამუშაო ადგილი, საშუალო მეწარმემაც კი, საშუალო ბიზნესმენმა, შესაბამისად აკლდება მას გადასახადი. თუ კიდევ მეტი სამუშაო გადასახადი ადგილი შექმნა, კიდევ აკლდება გადასახადი. აი ეს ხდება ეკონომიკის სტიმულაცია რომ ქვეყანაში გადარჩენის ფონდი შექმნა, ხვალვე შეიძლება გამოაცხადოს ბიძინა ივანიშვილმა, აი ხო არის მოქალაქე, ხო არის კერძო პირი, ხო არის პოლიტიკოსი როგორც ხადებს, ხო ახემძღვანლობს გარიდან არაფერს და ის არის ანგელოზი ერთი, რომელიც მარტო ხეებს დაეძებს და ამ ხეებს ეფერება ვაჟას მინდიასავით. მეტი არა, ჩემთან ახლა ვაჟას მინდიამდე მივიდეს, მაგრამ ისევ ამბო უხეშ შედარების სახით, ხო? აი ხვალვე გამოაცხადოს ამ ბატონმა, რომ მე ვქმნი გადარჩენის ფონდს და მოუწოდებ ყველა ბანკირს, ხაზარაძეს, ის რა ქვია, გილაურს, რუხაძეს, ის პაპაშვილს ვინც არიან ჩხარტიშვილს, ეს ბანკირები და არის ძალიან ბევრი ათეულობით ბანკირია მილიონი რომლის გვარი ბუსხრიკიძეს და სხვებს ჭონიას ვინაც რა ქვია ის ყოველდღე როხსნის ის ამერიკულ ფასფუდის იმებს იმ ვისოლის მფლობელი ისინი უამრავი 100 ოჯახია მილიონერ მილიარდერი ქვეყანაში ეს უზარმაზე სიმდიდრეა ანუ არის საკმარისი სიმდიდრე რომ უშველონ საქართველოს ხელა ქვეყანას გადაარჩენს მათი რესურსი 10 საქართველოს ხელა და გამოაცხადოს მამოცხონებულმა და აი მე გამოვალ და მადლობას მოვხდი თქვენი სტუდიით და ვპირდები რომ გავანახევრები კრიტიკას ამას ვპირდები საჯაროდ თქვენი სლოგანი გამოაცხადოს ხვალვე რომ ქმნის გადარჩენის ფონდს და მოუწოდოს აი ამ მილიონერ მილიარდერებს შეიტანონ თავიანთი ქონების 10% ქვეყანა გადარჩენილია ეკონომიკა ფეხზე დაყენებულია პოლიტიკური პროცესი გასწორებულია მათ შორის მასას და მის გარემოცვალსაც საფრთხე სახალხო აჯანყების რაც დღეს რეალურია იმიტომ რომ ხალხი დიდხანს ამას ვერ მოითმეს თქვენი სლოგანი გამახსენდა ვართმევთ დიდარს ვაძლევთ ღარიბს დაახლოებით უსწორად მახსოვს რამდენად რეალური გონია ხო და ეს სლოგანი უნდა შეიცვალოს რომ დიდარი თვითონ აძლევს ღარიბს დიდას არავინ არ ართმევს დიდრის ფსიქოლოგია მისი ზნეობა მისი ეთიკა მისი ქრისტიანობა მივიდა იქამდე რომ ქველმოქმედება გახდა მისთვის სავალდებულო გენეტიკური და ზნეობრივი და ფსიქოლოგიური ამოცანა. ეს ბევრად მისაღები ფორმულაა, ვიდრე აჰა, წართვი ერთხელ კი ბატონო და მუდმივად ხოლმე წართმევ. უნდა ტრადიცია დაინერგოს ქვეყანაში ქველმოქმედების. უნდა დაინერგოს ტრადიცია იმისა, რომ რაც მეტი შემოსავალი გაქვს, მეც სიხდი საზოგადოების სასარგებლო ბიუჯეტში, ქველმოქმედებაშიც, უპოვრებზეც, გაჭირვებულებზეც და ეს უნდა გახდეს აი სისხლის მიერი ფორმულა. თუ სხვანაირად განვითარდა ქვეყანა
ან და რასაც აკიშოვიან, ყველაფერს გადაიტანენ შვეიცარიის ბანკში, პანამის ოფშორულ ზონებში, ჰონკონგში, დუბაიში, სადაც გააქვთ, ვირჯინიაზე, ხო? Ha საქართველოში ის რო წამოვიდეს ოქროს წვიმა და ბრილიანტის ისა, რა ქვია, ცვარი? Არაფერი არ გიშველი საერთგვაროვაში იქნებით სულ სხვადასხვა ეხლა აღმოუჩენიათ ასტრონომებს პლანეტა სხვა თანავარსკვლავებში არა ჩვენი მზის სადაც მოდის ბრილიანტის და მარგალიტის წვიმა დარწმუნებული ვარ ივანიშვილის ჯგრო რო იქ აუშვა იქაც გააკოტრებენ იქაურ ბიუჯეტს იმიტომ რომ ამათ ესე იგი აი საწაული აღუსებელი აქვს გასაგები აღუსებელი საწაულით არიან აღჭურვილი ამიტომ და ამასთან ერთად მე არ მინდოდა ესე დამესრულებინა ზოგადად მოკლედ გეტყვით მაგალითებს თუ როგორ ამოსდებენ ლაგამს ევროპაშიც და ამერიკაშიც გათავხედებულ ბანკირებს. ეს ყველაფერი არის საბანკო შეთქმულება ქვეყნის ძამდე თავი არეგულირებს ამას. თავი ბანკირი ივანიშვილი უდგას სათავეში აი ყველაფერ ამას, ყველა ამ უბედურებას რაც უნდა დავაწყოთ. შესაძლებელი რომელიც კანონები არ ამარტო შესაძლებელი, არამედ ასამოქმედებელია მოქმედი კანონები. 7 დეკემბერს ევროკომისიამ მაგალითი მომყავს დააჯარიმა ჯიპი მორგანის ბანკი და კიდე რამდენიმე ბანკი 485 მილიონი ევროთი. მოტივი ისინი ცდილობდნენ სავალუტო მანიპულაციებს ევრობაზარზე. აი რასაც ესენი აკეთებენ. ეგრევე მოყარიათ ეს. ჩვენ შესაძლოა დაგვაჯარიმო რადგანაც ამოგვეცემა. ხო, არა, მე მგონი ჩვენ დიდი მადლობა. აუცილებლად სხვა დროსაც ამ თემაზე მოგვიწევთ. და უფრო ადრე ევროკომისიამ დააჯარიმა სოციეტე ჟენერალი, აი ხო აქ ფილიალი პაპაშვილი რო უფროსი. აი სოციეტე ჟენერალი და დოიჩე ბანკი, ახლა ხო წარმოგიდგენთ დოიჩე ბანკი ევრობანკია ფაქტობრივად გერმანიის მარკაზია შენ და ევრო, ხო? დააჯარიმა 900 მილიონი ევროთი. იგივე საბანკო მანიპულაციებისათვის, რომელიც კარტერული შეთანხმების მსგავსად ახდენდა ფასების რეგულაციას ბანკირების სასარგებლოდ. შესაბამისად, დამისახელეთ ერთი დაჯარიმებული ბანკი, ერთი დაჯარიმებული ბანკირი და მე ვილაპარაკოთ ლარჯ გასწორებაზე. ეს იყო შალვა. თუ არ დაისაჯა დამნაშავე, ისე არ გასწორდება.